ჩვენი სამები ყველა სიფასო მაყურებელ დღეს ჩვენი სტუმარია ჩვენი მეგობარი თაკო ფიტნეს ინსტრუქტორი რომელიც მოგიმზადებს უგემრიელეს ენერგიით სასე ტკბილ ჯანსა რანოლებს რა გჭირდება გრანოლის მოსაფერებლად? ჩვენ გჭირდება სამი ძირითადი ინგრედიენტი. ესენი არის: რაც ახლა გვაქვს მიუსლი, შესაძლოა იყოს მომხალური შვრიაზე. სხვადასხვა სახის ჩირეული და თხილი. ამ ყოველთვის არჩევით შეგიძლიათ თქვენი გემოვნებით. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს გოგრისგული, თხილი, ასევე ნუში, შავი ქლიავის ჩირი და გარგარის ჩირი. და თაფლი როგორც კი, თაფლი და დარიჩინი არის ასევე ჩვენი მთავარი ინგრედიენტი. მანამდე დავიწყებ დაჭრას, უბრალოდ ეს ჩირაური და თხილური სასურველია და თანაბარზომებად ყველაფერი დავაფუძმეცოთ. ჩიშმიშის ზომა უნდა იყოს ყველა შეიძლება ეს რა ზომა გამოდგება. ну რაც შეიძლება რაოდენობას 2 ჭიქა მიუსლიზე შეგვიძლია გამოვიყენოთ 1 ჭიქა სხვადასხვა სახეობის თხილი კი და ასევე სხვადასხვა სახეობის ჩირი ანუ 1 ჭიქა ჩირი 1 ჭიქა თხილელობა და 2 ჭიქა მიუსლი და დაახლოებით 2-3 სუფრის კოზი თაფლი ეს უკვე იმეზეა დამოკიდებული ცოტა ასე ვთქვათ მშრალი კიდე რომ გამოვიდეს და ცოტა სწორი თაკო დაჭრა თხილეულობა და ჩირეულობა მე წამოვაკიდე თაფლი და ეხლა ვამატებ 1-2 ჩაისხმის წყალს ჩვენ ვაკეთებთ ეხლა უმარტივესად ამას არ ჭირდება არანაირი გამოცხობა ყველაფერს უბრალოდ ახლა თაფში გადავურავთ შემდეგ ეს ყველაფერი გაცივდება ფორმებს მივცევთ და თუ ეს არის მცდარის ეს რაღაც ყოველდღიური გოზინაყია, ხო? რეალურად. კი, შეიძლება ასეც იყოს, თუმცა უფრო ჯანსაღია და უფრო ბრავალფეროვანი. დაახლოებით 1 წუთი უნდა გულიოთ ამ ყოველდღიურს, რომ გახდეს ასეთი მასა. შემდეგ მოათავსებთ ფორმაში, სასურველი რომ დაუპრესოთ. აქ ველოდება რაღაც ძალიან ლამაზი. ეს აურა ლამაზია. ახლა დავჭრათ. დასადებული თანხა რომ მარტივად დაიჭრება და შეგვიძლია უკვე დავიწყოთ ნელ-ნელად და სანამ შევფუტა კავსი ჯოი ნატეხებს რაც დარჩა. აი მე რა გემრიელი. ჰამ. დაერთი დეტალი და ჩარი მქონს. ჩვენი გრანულები საკმაოდ ნოყიერია და ცირე ულფასაც შეუძლია რომ საკმაოდ კარგად დაგვატამოს. შეგიძლიათ ესე ლამაზადაც შეფუთოთ? უბრალოდ ფოლგაში რომ გაახვიოთ და სამსახურში ატაროთ, ან ბარჯიშზე, ან თუნდაც სამგზავრო და თუნდაც მომზადოთ თქვენ შვილებს ატაროთ სკოლაში. ნამდვილად და თან ისეთი კარგი რაღაცები შედის ინგრედიენტების სახით აქ, რომ შეუძლებელი გემრიელი არის. და ბოლოს, გასინთავარია, თუ გინდათ რომ ნახოთ გედის დარჩოს კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ მათი კვირტი. ნამდვილად და მადლობა თაკოს, რომელიც დარწმუნებული ვარ კიდე შემოგთავაზებს რაღაც რეცეპტებს. Спасибо. Какая